გამარჯობა, მოგესალმებით ყველას პირველ რიგში ჯვართამაღლებას გილოცავთ თქვენც და მთელმახლობასაც ყველას. Და მეორე მოდი ვთქვათ, რომ დღეს 19 დღეა, 19 წელი გავიდა, რაც დაეცა სოხუმი. დავკარგეთ. Ზუსტად 19 წლის წინ ორმა მეგობარმა ერთმანეთი დაკარგა. ამდენი წლის განმავლობაში ისინი ერთმანეთს ეძებდნენ ყველანაირი გზით. ბოლო-ბოლო გაჩნდა ეს არაჩვეულებრივი სოციალური ქსელები. Сайдан смат ერთმანეთს მიაგნებს. Сол ცოტა ხნის წინ იპოვეს მათ ერთმანეთი, ალბათ შეიძლება ვერც იცნეს ერთმანეთი ერთი თბილისში იმყოფება, მეორე კი პარიზში. Თუმცა ორივე არიან სოხუმიდან და ზუსტად 19 წლის წინ მათ დაკარგეს ერთმანეთი. Ერთ-ერთი რომელიც თბილისშია, ის არის ჩვენი სტუმარი და მე ვთქვი რომ ახლა შემოვიდეს ჩვენთან, თუ შეიძლება შემოვძანდი. Საინტერესოა. Руса Сергея არის ჩვენი სტუმარი, რომელიც ადრეს ყოფილა თავის ლაბა კალიშუდან ერთად. მოგესალმებით. მომერალი მოცეკვავე თუ გახსოვთ ჩვენთან იყოს. ისი კალიშვილია მოცეკვავე. თვითონაც მოცეკვავს რაღაცას მოძრაობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რუსა, ძალიან მტკივნეული დღეა დღესაც. Ити нам интересებს რაღაც თქვენს რო 19 წლის წინ დაკარგეთ. Ай ბავშობა გაიხსენეთ და ის დღე როდესაც თქვენი მეგობარი აღარ გინახავთ. Болос ჩემი მეგობარი ხათუნა გადელია ნახე 13 აგვისტოს და 14-ში უკვე დაიწყო ომი და ეს ანუ თქვენ წამოხვედით თუ ის წავიდა თუ უბრალოდ ქალაქში ვედაკარგეთ ის ბებიასთან იყო წასული 14-ში მე როგორც ვიცი დედამისი ਵეღარ დაბრუნდა სოხუმში რამხელები იყავი სკოლაში მე ვიყავი 15 წლის ტოლები ვარ ძალიან კარგად მახსოვს ყველაფერი ჩვენ ერთად ღეროდით აფხაზეთის ბავშვთა ინტერნაციონალურ კაპელაში მაესტრო გურამ ყურაშვილის ხელმძღვანელობით წლების განმავლობაში ერთად ღეროდით და მეგობრობდით კიდევაც რა თქმა უნდა და ეს ომა დაგვაშორა ჩვენ ერთად. აფხაზი ბავშვები თუ მღეროდნენ თქვენთან ერთად? როგორ არა, ინტერნაციონალური იყო ჩვენი კაპელა. რუსა სოხუმში დაიბადეთ და გაიზარდეთ? დიახ, დიახ. აი მომიყევი ცოტა რაღაც ის ლამაზი სოხუმის რომელიც შეგვახსენებთ. ჩვენ როგორ გავხსენებთ? ნახე რა კაი ფოტოა. ჩვენ როგორ გავხსენებთ? ეს არის ჩვენი კაპელის კადრები ზუსტად ეს. ანუ ერთ-ერთი ჩვენი მეგობარია, რომელსაც ეძებდი წლების განმავლობაში, ხო ალბათ? აქ არის. კი, როგორ არა, არის ამ კადრებში ხათუნაც მეც აქ არის. ხათუნას თუ აქვს ფოტოებინე და? აქვს, აქვს ორივეს გვაქვს. ეს ფოტოები წამოიღე. სხვათაშორის მე არ მქონდა ხათუნამ მომცა რამოდენიმე კადრი. გამომიგზავნა და ალბომის გამოღება მოასწარა. ერთადერთი ალბომი შემოვრჩა, ერთადერთი ალბომი. ორი პატარა გოგონა დაიბადა და გაიზარდა სოხუმში, ისინი მეგობრობდნენ, დადიოდნენ ერთად კაპელაში და შემდეგ მოხდა ომი და თქვენ დაკარგეთ ერთმანეთს. დიახ. აი დაიწყეთ ომის დღიდან რა გადაგხდათ თქვენ პირადად და პირადად მე და ჩემი ოჯახი დავრჩით სოხუმში, ხათუნას ოჯახი წავიდა სანქტ-პეტერბურგში, იქ ცხოვრობდნენ ამ წლების განმავლობაში. ამიტომაც ხათუნაზე სამწუხაროდ ამ 19 წლის განმავლობაში არანაირი ინფორმაცია არ მქონდა. სად არ ვეძებე? სად არ ვეძებე და ერთ მშვენიერ დღეს, ეს იყო 17 წლის შემდეგ მიპოვა ერთ-ერთი სოციალური ქსელი. აი სადამ მაგას დავიწყებდეთ? მითხარით უბრალოდ როგორ გამოხვედით თქვენი ოჯახი როგორ გამოვიდა? სოხუმიდან ხო? ბოლო წელი, ანუ მე მომიწია სკოლის დამთავრება ქალაქ იაროსლავში. ჩემი მშობლები სოხუმში იყვნენ და მე ძალიან დიდი სტრესი იყო ჩემთვის. ძალიან დიდი სტრესი იყო, მე არც სწავლის თავი არ მქონდა, იმიტომ რომ სულ მაძე ვფიქრობდი და ვდარდობდი, მაშინ არიყო მარონერის საშუალება რომ დამერეკა და გამეკა, არიყო კომუნიკაციის საშუალება არანაირი. ანუ კარტოფილის შემდეგ ცხოვრობდნენ სოხუმში. კი, როგორ არის, დედაჩემი ბოლო დღემდე მუშაობდა, ემსახურებოდა პენსიონერებს და ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო ის, რომ დაცემის შემდეგ, სოხუმის დაცემის შემდეგ მე ვიყავი რუსეთში და არ ვიცოდი დედაჩემზე არაფერი. ანუ აბსოლუტურად არ ვიცოდი ცოცხალი თუ არა. არ ვიცოდი საერთოდ არაფერი. და რამდენიმე განმავლობაში დარჩნენ იქ და როგორ წამოვიდნენ? ერთ კვირაში ჩამოვიდნენ, მაგრამ ის ერთი კვირა წარმოიდგინეთ, აი ჩემი და დედაჩემი დის მდგომარეობა. კიდე კარგად მოხერხებია გამოსვლა. ანუ ფეხით წამოვიდნენ როგორც უმრავლესობა თუ ბოლო გეო. უკვე 27-ში, აი როცა იწოდა სოხუმი ეს დედაჩემი ამ კადრს ყოველთვის იხსენებს და ყოველთვის მეტირება რა თქმა უნდა. აი ბოლო გემს პრინციპში და გადარჩა. მადლობა უფალს რომ ეს ჩემი ოჯახი ნამდვილად. ეხა თბილისში ცხოვრობ თქვენი ოჯახი და თბილისში ვართ ყველანი კარგად კონტაქტი გააქვთ ვინც ყავდათ იქსო. და ეხა ცხოვრობ. ახლაც მაქვს კონტაქტი, სატელეფონო კონტაქტი მაქვს. აფხაზ მეგობრებთან? აფხაზ მეგობრებთან უფრო სოციალური ქსელით და ჩემი ქართველი მეგობრები არიან იქ და იქ არიან, ჩარჩენილი არიან. რამოდენიმე ოჯახი არის ჩარჩენილი სოხუმში და მაქვს ურთიერთობა. ხათუნა ძალიან საინტერესოა. თავიდან იყო რაღაცა ტალღა ჩვენც რაღაცა დაახლოებით ერთი თავობა გამოვდივართ, ანუ მე მახსოვს უკვე სტუდენტი ვიყავი პირველ
საქართველოს და ცოტა მეტი, მაგრამ რა მახსოვს, იცი თავიდან იყო ტალღა გაბრაზების და საშინელების. მაინტერესებს ხო, აი როგორი ის გაქვთ ურთიერთობა, ტკივილი, სევდა, მონატრება, მონატრება, ანუ გადაიარა ამ ტალღა და ისევ რა არის კი გადაიარა, მაგრამ მე პირადად, აი თუ არ გავარო ჩემი სოხუმის ზღვა არ დამესიზმროს და ეს ზღვა ყოველთვის ღელავს, ყოველთვის აღელვებულია და ყოველთვის მეღვიძება ამ სიზმრის დროს. ანუ ეს ქუცნობიერი არის სურნელი, რა თქმა უნდა, და თეთრი სანამარა ხათუნა საწავიდა. აუცილებელი საჭიროა, რომ ეგ ვახსოვდეს, აუცილებლად. თუ მინდა რომ დაბრუნდეთ იქ, ხო, აი ებრაელებს აქვთ არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ დაიბრუნეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როდესაც ისინი იღვიძებდნენ ამას ამბობენ, თუ დაგივიწყო ჩემო იერუსალიმ, მაშინ ჩემმა ღმერთმა დამივიწყოს მე და არასოდეს იმედი მაქვს არავინ არ იტყვის რომ ნუ რა მოხდა ორი ტერიტორია დავკარგეთ. არა, ამას ვინ ამბობს თო და არა, რატო გაიცნო? კარგი, მოდით ახლა ხათუნას ისტორიაც გავიგონოთ. ხათუნა წავიდა პეტერბურგში და შემდეგ რა ბედი ეწია მას პეტერბურგში. ხათუნამ კონსერვატორია დაამთავრა სანქტ-პეტერბურგში, შემდეგ თავისი კარიერა განაგრძო საფრანგეთში. დღეს არის ის არჩეულებრივი. არა, სანამ კარიერა 15 წლის უკვე სად იყო? აი ომის დროს პირდა იყო სანქტ-პეტერბურგში. პეტერბურგში უკან აღარ ჩამოსულა, პირდაპირ მისი ოჯახი პირდაპირ ჩავიდნენ სანქტ-პეტერბურგში, იქ ცხოვრობდნენ და ხათუნამ როცა დაამთავრა კონსერვატორია, განაგრძო თავისი კარიერა საფრანგეთში. დღეს არის ის ძალიან წარმატებული ოპერის მომღერალი, მღერის ევროპის ყველა წამყვან თეატრებში. აი ახლა ხან მთავარი პარტია შეასრულა ლონდონში. და როგორ საქართველო არ ვიცოდი თამის შესახებ, არა, ძალიან წუხვა რომ ასეთი მომღერალს არ იცნობ. აი ესე იგი ისე და ამას. აი ხათუნას ის კადრეხა სიჩუმე ბიჭის როლშია. ოი. საოცარი ადამიანი. ძალიან ამაზე ხარ იცნობენ. არაჩვეულებრივი ხმა, გეტირება არის. ყველაფერი ელაკა. იშვიათი ხმა აქვს, ძალიან თავისებური და ანუ არც ეს ის რომ მომღერალია, რომ შედგა მისი კარიერა. არაფერი არ ვიცოდი მის შესახებ, როცა 17 წლის შემდეგ მიპოვა სოციალურ ქსელით, მე უკვე ვისაუბრეთ ტელეფონზე და ყველაფერი მოხდა 2 წლის წინ. ყველა ფერი მოხდა ეს მოვნა, ეს მომენტი მაინტერესებს. აი ეს მომენტი იყო საოცარი, იმიტომ რომ ოჯახის წევრები კი იყვნენ სიხარულის გამთ, იმიტომ ჩვენ ოჯახები ფეისბუქზე მოგწე რა. ერთ-ერთ სოციალურ ქსელზე და და მოიგეთ ოჯახებით მეგობრობდით. აი პირველი წერილი მაგ. პირველი წერილი, ნუ აღარც მახსოვს უკვე, მეტყვი ესეთი ემოცია იყო ეს. რა აი უბრალოდ მოგმართა, თუ ვინმე იცნობთ ამ ადამიანს შემა. არა, სახელი გვარი მომძებნა, თვითონ მომძებნა და წერილი მომწერა, რომ აი როგორც იქ ნამდვილი წლის შემდეგ, ნუ თუ მე შენ გიპოვეოდა ეს ქსელი, რომ არ არსებობდეს, ალბათ ვერასდროს ვერ გნახავდიო. ნუ საოცარი ემოცია რა თქმა უნდა მას წრევლი ახლდა. ჩახვედით ნახეთ თუ ჯერ არა. აი ჯერ როგორ მოხდა გეტყვით, ვერ ვახერხებდით 3 წლის გამალობაში ერთმანეთის ნახვას, მხოლოდ Skype-ით ვესაუბრებოდით ერთმანეთს და მე ისე მოხდა რომ ჩვენებურების ფესტივალის ფარგლებში ჩვენებურების ფესტივალის ფარგლებში ჩატარდა ჩვენი კაპელის 30 წლის იუბილე, სადაც რა თქმა უნდა ხათუნაც იყო მოწვეული და აიქ მოხდა ჩვენი შეხვედრა. შეხვედრაზე ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით არჩეულებრივი ისტორიით დაგველოდეთ. შეიძლება დავრდა პირდაპირ ეთერში 19 წელი გავიდა მას შემდეგ რაც სოხუმი დაეცა. სწორედ იმ დღიდან ჩვენი სტუმარი რუსა სერგეი ეძებს თავის მეგობარს, რომელიც ეძება და ბოლოს 3 წლის წინ ძლივს მიაგნო სოციალური ქსელების მეშვეობით. არც იცოდა სად იყო, ვინ იყო, როგორ იყო. დღეს ისინი ასე თუ ისე კონტაქტობენ, ხო? კი, კონტაქტობენ. და ჩვენ ყველაზე მთავარი გავჩერდით ძალიან საერთოდ. არა, მე უბრალოდ მაინტერესებს მეგობარი, რომელსაც ამდენი წელი ეძებ და გავიგეთ რომ არის მომღერალი. უბრალოდ მაინტერესებს სად ღერის, როგორ მღერის, როგორი მიღწევები აქვს, არის რა პოპულარული აქვს თუ არა კონტრაქტები და ასე შემდეგ დღეს. ხათუნა გაძელია გახლავთ, ოპერის ძალიან წარმატებული მომღერალი, მოღვაწეობს საფრანგეთში, მღერის ევროპის ყველა წამყვან თეატრებში.
Схватушурис ахла болос конда в Лондонши тавари роли, тавари партия шиасруна. Хатунам схватушурис мецви гави мицвеули, убралот вермова херхе, амцелсик часла. Вихилет эс партия бичес ролши роли. Бичес ролши романисти ахта. Рави ძალიან წარმატებული მომღერალია და ძალიან დიდი მომავალი აქვს კიდევ. ძალიან კარგი. რუსა, ჩვენ გავჩერდი ძალიან კარგად გიოას, მაინც ჩაგეძიეთ და კიდევ ერთხელ მინდა მითხრა, სად ნახე ეს ადამიანი? გავიგეთ მოგწერა სოციალური ქსელით, მაგრამ სად მოხდა თქვენი ჩაკონება და როდის? აი თბილისში მოხდა აეროპორტში ჩვენი შეხვედრა, როცა ხათუნა ჩამოვიდა 19 წლის შემდეგ. საოცარი ემოცია იყო, იცით რა, ალბათ უფრო შოკის მომღრელიც იყო, იმიტომ რომ Мартла Арбицоди, Рари Акция, Амкона, да. Ага. Эсеки Амцели Цацмохта, тут храмет и Цацмохта. Ара, Шаршан. Шаршан, да. Убрал, чуэн, Эртмане Цидау Каргет, отхуза Торметчи. Ану, ки, ки. Оми стацкэ бис дридан. Да, эхла, Руса, рамерат хширате контакте бит Эртмане Цай Хуария, мег убреби ромлем Цкват Холдре Скайпи, теса убреби ан Эртмане Ц телефони, матло бахмер Скайпи арсебут. Тех. Рамденат хшират вергет, вот имит ара Хатуна Арис Цалиян Дакаве Були, спектакле бис Гамо, уцевс схвада схва Куэкнепши Копна, контракте Да, камом диаре. Да, камом диаре. Майнц вахерхеп, майнц вахерхеп, а души магалитат. Сагрими ородан месаубра. Вумуреб дирогу рукетебнен макияж, рогу рацмебнен. Ану спектакли, спектакли, спектакли. Гуши спектакли конда, диах, спектакли. Ишля майнтересевс, амдени цлис унахаобам аранер дискомфорти аршекпне, да аранер кеделит хуэн сурти ртубоши. Ара, рогу рукетебнен. Ирики, ту про датпа, чвен юр цетоба дамас, вапасепт. Хо, ицира, мехла арвици ми си гандри гиден гаундине, раши едзле башо бодес, маграм. Эхла роше вехмияно, зад хармастан са контактот. Шегвидзри, аро ше вехмияно. Ше едзлеп, вецтеви гуала найрат, эхла мтердефи хохэта. Моглет, чуэн ше вецтевит, эхла хатунас дау кавшите пари, пари ше хо. Снобил картвел момгералс Европаши. Моди, шен даджа ки джобия, моди. Ага, шен дай лапаракел. Ай, гавида, гавида. Гавида. Меди видео, чартулия, ну видео холия. Подиш свихтит маграм, русулат у нови саоброд, хатуна, хатулия, рецис. Привет, хатуночка. День добрый. Гамартоба, хатуна. Здравствуйте, Рогор, хатуна, рогор. Каргат, каргат. Чвен? Мадлуба. Каргат. Нерю, лоб. Ну так, слегка, нет, особо нет. Нет, особо нет. Рогор Чайя, Рагушин Делма спектакума. Очень хорошо. Я поздравляю. Мои поздравления. Садконда спектакль, могу я поспарить. Расскажи, где у тебя был спектакль и где ты сейчас находишься. Значит так, это город Анжи. Анжи, значит, это находится на реке Луары. Очень известное такое место, где замки на Луаре. Вот, 200 километров примерно от Парижа. И здесь проходит у нас спектакль композитора Сметана «Две вдовы» на чешском языке. Это новая постановка. Вот, французы взяли ее, она не очень известная опера, но французы ее взяли, потому что либретто, сама пьеса, была написана французским автором. Вот, и... Очень, очень интересно. Я поздравляю тебя. Да. Спасибо. Okay. Хо, чуен кола ертат гило цау, спектак цели картвели ери да конкретула цампоне би ехла винца кортет цармате бас. Ты зале гуинару ерт шуен ертрест твилиси соперис теячи цимгеро. Ихило тау. Ойлали ауцилебат мувал. Я об этом позабочусь. Обязательно. Руса, мы укуриваемся, это рукур гипова, социалур ксел. Расскажи, пожалуйста, как ты меня нашла спустя 17 лет? Ой, это что-то невероятное было. Вы знаете, у меня все время это не выходило из головы, и когда появились все вот связи всякие на интернете, я подумала, ну не может быть, чтобы Русиконни там не оказалась. Поэтому я ее очень долго искала, пока ее не было. А потом в один прекрасный день мне ответили. По-моему, твоя мама мне ответила, да? Или да, я первый раз послала. Ой. Для меня это был такой шок, я не верила, я просто думаю, нет, это не может быть, это она мне отвечает, с ума можно сойти. Это было сейчас 18... расплачусь. Давай, не только мы тоже расплачемся. Это было очень эмоционально на самом деле, через столько лет.
Да, вы знаете, но... так это все невероятно. Я все время размышляю на эту тему. Ведь мы вот проживаем какие-то фазы в нашей жизни, да, вот они заканчиваются, пускай там будут какие-то ошибки или там мы недовольны чем-то, но мы потом переворачиваем страницу и проживаем дальше что-то другое. А тут, вот понимаете, вот это, оно не прожито, понимаете, вот оно не закончено. Вот эта страница, она не перевернута. Это так ужасно, ты все время, то есть... Я даже не знаю, это просто ужасно. Вот ты каждый раз возвращаешься к этому. Какие-то другие события, которые происходят в жизни, они связаны с тем, что было не закончено. Понимаете, какая-то неудовлетворенность. Вот, спасибо. Хатуночка, твои родители возвращались на протяжении 19 лет в Сухуми? Они вернулись, они в Тбилиси ездили, в Тбилиси, в Руставе, потому что у меня бабушка, моя мамида, мой дядя, мои родственники живут в Грузии, вот, и они ездили буквально лет 5 назад, впервые они вернулись. Да, впервые? Да. Абхазычи? Арара, Руставе, Тбилиси. Тбилиси, да, не абхазычи, но... В Абхазию, конечно, мой папа мечтает просто туда вернуться. А мы они все мечтаем. Живут. Да, мы все мечтаем. Мои родители живут в прошлом, знаете. Да. Да. Это все время там, хотя они живут в Петербурге, но они очень много времени проводят у меня во Франции, но у нас все время разговоры только о Сухуми, Сухуми. Хорошо, когда мы вернемся. Ностальгия. Да, ностальгия. Да, даже хуже, чем ностальгия. Это болезненно, это конечно. Прошло. Вот и все. Да. Я все время с папой. А вы вспоминаете, как пели вместе в Абхазии? И в... А. Скажите, пожалуйста, вы пели вместе в Абхазии? И вспоминаете какие-то песни? Поете вместе? Конечно, конечно, поем и все время вас слушаем. А сейчас вы можете спеть что-нибудь? Напеть, можете? Я сейчас так... Раме, раме. Я так расчувствовала, что... Ничего, ничего. Даже не знаю, как у меня это получится. Это хорошо, что ты расчувствовала. Давай, начинай. Давай, начинай. Ну, давай тогда Махари вспомни, да, от кусочек. Больше не могу. Мами, я тоже не могу больше, это справа. Наталья, гагути шахмару. Что да? Мадлоба, мадлоба. Зален диди мадлоба, зален. Вам что не рад говорить? Мин дорог идем. Зален диди мадлоба. Цармате беби. Хатуна пело деби, чамоди сценазе. И наша опера ждет вас. Спасибо огромное. Успехов тебе, целую, дорогая. Цармате бебгис урас. Ай, мезеди моцурдги диди ханя. Да, диди хади Итере, ты гинем его брат, макорвел сюда, мы пробовали, были еще не шахта нертванет. Там мы рефт макет фильм карг мадам ян, мара картула мат када уго видеоклипи. СРС Эдвард Плахерти, американский режиссер и да продюсер ям клипис. Ойла перегак этес хатунас мегобрема усас хилот гак это. Там атроца гайгес чвен рагада кухтатаус. Талианше хотда ай гултаним дена дахлос мит анесро гадац кутес чвен туис клипи гайк это бинат. Композитори ам клипис гахлат руси гогона эсет арис талиан символури. Наталья Лобанова ромли студияши чайц эра симгэра дак ойла перегак это ам гогонам чвен туис. Моклет мадлобис мети араферим эт кмис ам халхис туис. Клипис премьера. Ძალიან დიდი მადლობა. Სადგადაიგეთ ფიზიკურად ეგეც მითხარით? პარიშია გადაღებული. Და არის კადრები ნორმანდიაში გადაღებული. Აჰა, ძალიან კარგი. Ностальгия абхазетзе, როგორ ხსექვია. Მოусმინეთ, კაი. Моглет, чен моушен, сим гераст, а ми давим что бебит, чен дагим что бебит, а чен смего барски деварт хлгулит гадав, чем мокит хваст армате бебс, там акура бас моди даут, а тест кони видео, чен туги на ити де. Хе-хе-хе.
réveil dans ma mémoire, mon espoir. Il s'est posé là dans mon histoire. J'entends les mots du vent, je joue avec le temps. En patience, je t'attends. Чем я прозвати, чем я сухуми. Габри!